დღეს ჩვენ ვაკეთებთ არაფერს. გადავწყვიტეთ, რომ ანუ ჯერც ერთი მივფრინავთ საღამოს, მეორეც ერთი თავი აღარ გვაქვს, ისე გვტკივა ფეხები, ისე გვტკივა ყველაფერი, საერთოდ, რომ დღეს დასვენების დღე არის ნამდვილად ჩვენთვის, დავრჩებით სასტუმროში. აი ესეთი სასტუმროა, მაგრამ აქვს აუზი და მე მგონი აუზში ცოტა ვისიამოვნებთ. ფეხების ტკივილი ასეთ დონეზე მე არ მეგონა თუ შეიძლებოდა. ეხა გაჩვენებთ, ჩავსვავ აქ ვიდეოს, როგორ მოვედით სახლში. ოვი, ფეხებს ვერ ვგრძნობ. Is he okay? Is he alive? მოკლედ, ვართ საუზმეზე. მე და შიო ველოდებით ბენს და ოვის, რომლებიც რიგში არიან. ვისაუზმებთ, ჩავბარგდებით და წავედით აუზზე. და მერე ნიუ-იორკში. მგონია რომ რაღაცა იმაზე ვიყავი, ბავშვობაში რო იყო ფესტივალები და აი გაწყვეტილი რო იყავი, ნაბახუსევზე რო აი ეგეთ შეგრძნება მაქვს, არა და დისნეის პასაჟირები ვართ ჩვენ. ხერთე რა ეს მე თვითონ ვქრინჯავ ჩემ. საუზმეზე რიგია და არაფერი განსაკუთრებული საუზმე არ არის, რაღაცა ცოტა უგემური საუზმეა, რომ არ მოგატყუოთ. ცოტა კი არა და ძალიან უგემური, რაღაცნაირი, ისე რა არის. რას აკეთებ, ბენი? ბენი აკეთებს waffles. მაგრამ მე მგონი ისე რა გამოსდის. კაი, წავიყვან მე შიოს, თორე ძალიან ძნელია ესე კივილში. აი ესეთი ვაფლებია. ან გამოვა, ან არა, მაგრამ რომ იცოდეთ, მიკი მაუსის ვაფლებია. ესეთი დებილობა. არა, მომწონს. და რა თქმა უნდა, შიო, რომელიც არ დაჯდა ისევ ეტლში. არ ვიცი რა ვქნა. Ready? Let's go. წავედით. არ შეიმჩნიოთ არეულობა, იმიტომ რომ პრინციპში დილის 6-ზე რო გავდიოდით, შემოვდიოდით. ეს არის აშენებული ღობე, რომელმაც ბენმა ამიშენა. აი აქ მედო ესეთი ღობე და იყო მიყოდებული ზედ ეტლი, რომ შიო არ გადმოვარდეს ლოგინიდან. ხალხნო, არეულობის დონეს შეხედეთ. მაგრამ არა უშავს, ეხა უნდა ჩავლაგდეთ. What are we going to do now? We have to clean, well, pack everything up. Then we have to, we should go to the pool and hang out and relax and rest and recover from the crazy Disney. It was fun. Oliver, was it fun? So much fun. We did it, finally. All right, let's do it. Sword. I got it right here. Yeah, we have to pack now. We just take a break დავიწყებთ from ეხა everything and pack. ჩალაგებას. Let's do it. Yeah. So, Oliver, let me just pack. So don't take everything out right now, okay? And then we can figure. Okay, we are leaving Disney. We had 2 full days, and that's it. We're all packed up. We're about to go to the pool here. Watching Superman, and we are just packing. Yeah. No, you don't. How many times has it stopped? Copying Daddy. I don't. You only said it like 2 times. Are you guys ready to leave Disney? Not even saying it. Hello? No. No? You guys aren't ready to go? I kiss you. We're in big trouble, aren't we? I said we're in big trouble. You know, first of all, Okay, it's 12 o'clock. It's time to check out of the hotel. We really have to go. It was actually nice. There's a whole kitchen here if you wanted to cook, but we did not. We hardly spent any time in the room. It was a nice room though. This room, this bed, this couch, this couch folds out. Oh, Oliver has a secret hiding place we want to show you. This folds out to a bed, which we didn't use. We probably should have, because I ended up sleeping on the bottom of this. I was sleeping sideways this way. I almost got kicked in the head by the guy who was sleeping here. Oh, what'd you say? Someone should find Oliver. I wonder where he is. Let's see. I'll look around. And we'll just pretend to look around and come back. I'm really looking for you, Oliver. Did you find him? I don't know. Yeah, I can't find Oliver. Anyone know where Oliver is? No. Oh, this little lamazi. ლამაზი ბიჭია. This little lamazi Gogo and BG. Oh, someone's there. Someone's there. Hello? I can fit in here. That's an awesome hiding spot. I can fit in this. All right, so ready to go. Let's get out of here. წავედით. წავედით, let's go. სხვათა შორის ვიღაცამ თხოვა სუბტიტრები დაადევა. როგორ დავადო ეხლა ამათ სუბტიტრები? როგორ დავადო ამდენს ლაპარაკ, ამდენს ტლიკინებენ და სად დავადო სუბტიტრები? Somebody asked me to put some subtitles on you. Subtitles for me? Yeah. On both of you, you and Oliver. I can't put subtitles on that. He actually just called the front desk. Is there a problem in room 628? What? Tell them something. That's rude. All right. All right, let's get out of here. Let's go. Let's go. Hang up. No, put it nicely, Oliver. No, put it the way it's supposed to be. Yes, thank you. Not funny anymore. მოკლედ, დავაავთ check-in-ი, თუ რაც ქვია. არ ვიცი როგორ ქვია სწორად. მოვედით აულზე. აგერ არის ჩემი ერთი ბიჭი. ხედავ მოდის. მეორე ბიჭი ზემოთ არის, სრიალებს და მესამე ზედმაკიდეა, ხალხნო, რა კითხვებია, რა კითხვებია? ვინ დასვა ეს კითხვა, სად არის? რა თქმა უნდა ზედმაკიდეა. სხვა ვარიანტები არც არსებობს, იმიტომ რომ შიო არის ზედმაკიდეა ბავშვი. აუცილებლად მინდა რომ გაჩვენოთ ერთი რაღაც, რაც მგონია რომ ნუ აი ეს რაღაცა კარგი კი არ არის, ეს სავალდებულო უნდა იყოს ყველგან რა ყოველთვის. და არა ვაიმე რა მაგარია რომ აქვთ, არა, აი მე ვიძახი რომ ეს არის სავალდებულო რომ იყოს ყველგან. ეს არის შშმ პირებისთვის აი ესეთი მოწყობილობა, რომ უპრობლემოდ ჩავიდნენ აუზში. შეხედეთ? აი ესე, ჰოპ და შენ თვითონვე შეგიძლია რომ ვიღაცა თუ გყავს დამხმარე, მოვიდეს და დაგეხმაროს. აი ესე მოხვალ აქ, დაჯდები და ჩახვალ აუზში და გრძნობ თავს ისეთივე საზოგადოების წევრად, როგორც ყველა დანარჩენი. ეს არ არის ვაიმე რა მაგარია რო აქვთ, ეს არის სავალდებულო და აი როგორც შევწუხდებოდით ალბათ სასტუმროში წყალი რო არ მოგვცენ, ან წყალი რო არ მოდიოდეს, აი ისე უნდა იყოს ესეც და ძალიან ნერვები მეშლება სხვათა შორის და ეხლა რაღაც პოლიტიკურივით გამომივალ, მაგრამ მაგის დედაც ვატირე, რასაც მინდა იმას ვიზამ, რასაც მინდა იმას ვიტყვი. საქართველოში თუ ხარ შშმ პირი, ხარ აი არ ვიცი, ნუ ეს არ არის ნორმალური, რომ ესე იყო, რომ აი ბათუმში რო ჩავდივარ, მე ვერ ვხედავ შშმ პირებს ქუჩებში, ვერ ვხედავ და ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ არიან. ეს იმას ნიშნავს, რომ არ არის ქალაქი მოწყობილი მათთვის ისე, რომ ჩამოვიდნენ, დაისვენენ, ან თუნდაც გარეთ გამოვიდნენ, ვინც იქ ცხოვრობს. მე ეტლით, ბავშვის ეტლით ვერ გადავადგილდები, იმიტომ რომ მანქანები არის გაჩერებული შუა გზაში, ტროტუარზე, ტროტუარები არის გაკეთებული ისე, რომ ვერ აგორდები და ვერ ჩამოგორდები და რანაირად უნდა იმოგზაუროს ადამიანმა, რომელიც არის ეტლში, ნუ არ წარმომიდგენია და ეს ვისაც გონია, რომ ეს პრობლემა არ არის, თქვენი დედაც ვატირე რა. ძალიან, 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 ძალიან ტეხავს და ეხლა მე სიამოვნო ეს რომ დავინახე, მაგრამ კიდევ ერთხელ გამახსენდა, რომ. საქართველოში არც ერთ აუზს ეს მოწყობილობა არ აქვს. არც ერთს. როგორი ჭუჭუ-პუჭუც არ უნდა იყოს, როგორი არ მინდა ხა რაღაც ბრენდს კონკრეტულად ვახსენო, მაგრამ აი დაწყებული ხუთვარსკვლავიანი დამთავრებული აი ლაქშერი მაქშერის არა აქვთ ეს მოწყობილობა. არ ვიცი, თუ აქვთ, მაშინ როგორ მიხარია გამლანძღეთ კომენტარებში. წავიყვანოთ შიო წყალში, რა სიტყვით. ვაიმე, ძალიან ცხელია, ძალიან ცხელია, ყველაფერი ძალიან ცხელია. აქ რო დაგდოთ, შეიძლება აქ დაგდებთ და მე და შიო შევალ წყალში და ტიტო! რა სიტყვით კაია? რა კარგია დე? რა კარგია! Ben, he's laughing. He likes it. პუტიკა. ტოვიმ გაიჩინა მეგობრები და მეგობრებთან არის. საერთოდ ბავშვმა თუ არ გაიჩინა აუზში მეგობრები, მშობლისთვის არის ჯოჯოხეთი, იმიტომ შემოხედე, ნახე რას ვაკეთებ, მიყურე, ნახე რას ვაკეთებ, მიყურე, რაო პუტიკა, რაო დე? Hey. რა კარგია, რა მაგარია. მამის რო ხედავს, რა თქმა უნდა, ეგრევე გვიხარია ყველაფერი. ცხოვრება ეგრევე გვიხარია. Water in my ears? How did you manage to do that? I don't know, it went right in my ear. The water went right in my ear. So much fun. He loves water. Where's your big You brother? love water. Big brother is... He was with a friend over there. I see him. Ben. He's over there. I see. Oh, Oh, oh. oh, sorry. Excuse me. Oh, I'm sorry. Oh, hello. Oh, hello, hello. Do I know you? Can I sit on your lap? I will be a chair. Ooh, პუტიკა, პუტიკა, პუტიკა. ღმერთო რა კარგი, ანუ საერთოდ არ ვნანობთ, რომ Shio's in the water. დღეს არ წავედით დისნეიში, იმიტომ რომ მეგობრებო, ეგ არ გამიზიარებიო გუშინ, მერე ფეხის ტკივილი, რომელიც მე მქონდა, არ შეედრება არაფერს ცხოვრებაში. არც რაღაც არ ვიცი, სირბილს მარათონი მაქვს ნარბენი, ვინც იუთუბერები ხართ და არა. ვინ არის ეს? მოკლედ მარათონი მირბენია და არ მტკენია ფეხები ეგრე, როგორც Show him your eyes. Hello. Hello. პუტიკა. You want to hold him in the water? Yeah, like I want to walk. You want to walk? Yeah, go ahead, go ahead. It's Go. kind of unfair. Keep his face above water, though. Oh, Ben, No, no. can you control it? Right here. No, stay right over here. You can't walk too far. He maybe wants to show his I brother know, but now too. you know. I think that's a bad idea. სანამ ჩემ 9 თვე ნაწვალე ბავშვს რამეს უზავენ, მე მაგას ვერ ვუყურებ. You have to hold him high, tight. You can't breathe on the water. დამიწერეთ კომენტარებში, რისი ნახვა გაგიხარდებათ ხოლმე. მე მგონი გიზიარებთ ყველაფერს. ბავშვი Bro, when you sit down, your face goes under the water, like near the water, you know? No. მერე ოვი მკითხავს, სად არის ჩემი სათვალეო. Take his mouth under the water, he can choke. წავალ გავცურავ ცოტა ხანი, სანამ ბიჭები შიოს აფუჭებენ. Why, you don't want to hold him? არ გატეხონ მთავარია. ცოტა დრო გვაქვს სხვათა შორის, ახლა არის 2 საათი და უნდა ვაჭამოთ და მერე უნდა წავიდეთ აეროპორტში. თქვენც მოდიხართ ჩვენთან ერთად. სასტუმროდან გავდივართ, მაგრამ მინდოდა რომ მეჩვენებინო, რომ ნახეთ როგორი აქვთ ტერიტორია აქვთ აქ, სადაც აქ ვინც რჩება, შეუძლიათ რომ თავიანთი ბარბექიუ მოაწყონ. ანუ ინსტრუქციებია ჩვეულებრივად ესე და შენ თვითონ მოიტან რასაც გინდა და პატარა ფართის მოწყობა შეგიძლია. Okay, let's go. All right, let's go return it. მიხვდით ხო როგორი კარგი იდეაა. ჩვენ. მოვრჩით და მივდივართ აეროპორტში. Me too, I'm so hungry. It's all prepared. No one's gloomy or complaining while the flatware's entertaining. We tell jokes, I do tricks with my fellow candlesticks. Put it all in perfect place that you can wear. Come on, in your glass, while you're hungry, proud to be our guest. If you're stressed, it's fine dining we suggest. Be our guest, be our guest, be our guest. Life is so unnerving for a servant who's not serving. He's not whole without a soul to wait upon. 10 years we've been rusting, needing so much more than dusting, needing exercise, a chance to use our skill. Most days we just lay around and frazzle. Lazy, you walked in and oops a daisy. დასრულდა, დასრულდა, ჩვენი არ დადეგები დასრულდა. ახლა ბენს დავეხმარები და წავედით. You guys want to try to get to the back of the plane here? Yeah. Oliver, take one of these. Take this. It doesn't matter. Let me see what seat. Put Oliver, keep going. Thank you. Come on, let's go. 30. You're back in row 30, I think. Yes. Do you need one? No, I'll meet you back there. Okay. Give it to me. Oliver, come here. Let's go. Sorry, we're going to hold up the line.